Patan Drakushit Kasagangabu Katshatebakaket Konflikt Ozonepsi Daminul Territorium Tantaka Shrebit Hot War. Ara Daminul, es ist Harry Ahal Mahmato Hartever, Azil Weg, das Achabu. Es Rastandak Shrebit Tugar, Tugai Gorastandak Shrebit Gaket, das Mart, Martul Hartever, das im Sahura bei Setina Bijis Gadat, Wein Ponzer, Sahel Spreden, Mutwad Gusmistro, Midisul Terta Babys, Datpobadar, Krivu Terta Babys Arktgen. Regular, es ist Akkes Pirobitis Hazwari, Pirobitis Hazwari, Bunabri Arsevus, Anuikari als Territorium, Romsekitis, Schwen Mosachlob, Arnogada with Dester, Romsekitats, Arielchen, as it called Trenips. Achla Daitsko, Echlar Dazbulus, Telititim Serz Eliari, Mengon Dinarios, Magram, Esarari, Seti Mudmi processes, Ragas of Eriodic Eteva, Mericherdo, Meris of Ragas Monopatica Eteva, as Shemin, Polosikos Quater, and then Metuiani. Ახლა ორი კვირა არის ახალი ხლართები გაკეთებული, რაც ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ეს ცუდი არ არის იმ თვალსაზრისით, რომ როდესაც არსებობს კვეთრის საზღვარი, დარღვევა აღარ მოხდება და დაუშვათ უსაფრთხოება იქნება მეტად დაცული, ხო? გარკვეული თვალსაზრისით ეს არის მართალი. Თუმცა, თქვენ უნდა ნახოთ, როგორ კეთდება ეს ხლართები. Ეს არის გატარებული პირდაპირ ნაკვეთებზე, არის კვეთს პირდაპირ ეზოებს, კვეთს ნაკვეთებს შუაზე. Არის ასეთი ფაქტები. Გუშინ მე რატომაც გავაკეთე ეს განცხადება? Არა იმიტომ. კი, მე გუშინ წინაც ვიყავი, ერთ სოფელში ავედი, მეტი ვერ მოვასწარე გუშინ წინ, გუშინ შემოვიარე რამდენიმე კიდე, რომ ჩემი თვალით მენახე, ხა მე გავიგე ეს ინფორმაცია საკმაოდ დაგვიანებით, იმიტომ რომ ხა მედიაში ეს არ მინახავს და არც ხელისუფლების წარმომადგენლებისაგან არ მინახავს, რომ გაერთიელებინოთ ეს ინფორმაცია, რომ ბოლო ორი კვირა იქ ახალი ხლართები კეთდება. Konkretul Mosachles, რომელიღაც კონკრეტულ შემთხვევაში პრობლემა არ შეექმნება. Ხო? Როგორც იონ დაუშვათ, სადღაც არის 30 მეტრზე ლაპარაკი, სადღაც სოფელია მოჭრილი და რამდენიმე სახლი არის დარჩენილი ზემოთ, ხო? Იქაც პრობლემა მოგვარდება. Ამას არაკეთებენ, ამას უნდა მუშაობა. Ეხლა წირა ხელისუფლების დროს ეს პროცესი როგორც გითხარი დაწყებული იყო, მაგრამ იქ არის წარმატების ისტორიები გვაქვს, რა მაგალითად ზარდიანთ კარი არის ამის მაგალითი. Სადაც ასევე პრობლემა იყო მთელი ეს ერთი ნაწილი სოფლისა იყო პრაქტიკულად მოწყოტელი, იქ ხალხი ვერადიოდა, იმიტომ რუსების პოსტი იდგა. Იქ არანაირი ძალისმიერი სცენარი არ განვითარებულა, იყო მოლაპარაკეები, იყო ძალიან კომპეტენტური ხალხი ჩართული, რომელსაც აქვს სრულყოფილად ინფორმაცია, აქვს ძლიერი ლოგიკა, შეუძლია ურთიერთობა, დიდი ხანია რეგიონში მუშაობს. აი ესეთ ხალხი იყო ჩართული და ეს პრობლემა მოგვარდა იმ კონკრეტულ შემთხვევაში. Ახლა ხელისუფლებამ ეს ადამიანი სამწუხაროდ გაუშვა სამსახურიდან. Rato gaushva სამხარო პოლიციის ყოფილი უფროსი იქ, რომელიც მართლა ძალიან კომპეტენტური ადამიანია, მას იცნობენ ევროკავშირის დამკვირვებლები, იცნობენ ოსები, იცნობენ რუსები, ბუნებრივია ჩვენ ვიცნობთ, ანუ იცნობენ როგორ ადამიანს, რომელიც წლების განმავლობაში იქ დაკავებული იყო ამ საქმიანობით და მხოლოდ და მხოლოდ კონსტრუქციულად იყო ჩართული ყველა პროცესში და მე გეუნებით იყო იქ მაგალითად ეს წარმატების ისტორია, რომელიც არის არც თუ ისე შორი, ანუ ადრინდელი, ეს არის დაახლოებით სექტემბრის თვე და ამ წარმატების მაგალითმა შექმნა მოლოდინი ვერცხლის სოფელში, რომ იგივე გაკეთდებოდა. Მე რატო გავაკეთე გუშინ ეს განცხადება? Უბრალოდ მინდა, რომ დამესვა ეს კითხვა. Ის კი არა, რას აკეთებს დღევანდელი ხელისუფლება, იმიტომ რომ ამაზე შეიძლება ბევრი ვიდაოთ კი და ვიმსჯელოთ და ბევრი მაგალითია, ბევრი თემა, რადგან შეიძლება ვიდეოთ და ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, არის ერთის ხრივ წარუმატებელი ცდილობა მოლაპარაკებისა ჩვენი ხელისუფლების მხრიდან, მეორე მხრივ არის ამ ფაქტების მიჩქმალობა და რაღაცნაირი საზოგადოებისთვის, ასე ვთქვათ, მოდი, ყოველ შემთხვევაში დამალვას არ დავარქვევ, იმიტომ რომ ხელი არ დაუფარებიათ და უშვათ ინფორმაციაზე, მაგრამ თვითონ რო არაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ საზოგადოებას ეს ცოდნოდა დროულად, მეორე მხრივ ეს ფაქტია. Მაგრამ მე მინდა ძირითადი ყურადღება შევაჩერო რუსეთის ქცევაზე ამ შემთხვევაში. Აი წარმოვიდგინეთ, სახელმწიფო, სერიოზული სახელმწიფო, დიდი სახელმწიფო, რომელსაც უნდა, რომ
მისი იმიჯი ციყოს შესაბამისი და სერიოზული და მართლაც ფიქრობს რომ რაღაც რეგიონში კონკრეტულად ახლა საქართველოს გულისხმობს ცხადია სიტუაციის დარეგულირება არის მის ინტერესებში და ასე მოიქცევა თუ არა ეს სახელმწიფო ამ შემთხვევაში რატომ არის რატომ იყო აუცილებელი ნაჩქარევად ესე უცხო გაეკეთებინათ და რატომ ასე არა ადამიანურად ხა რუსი როგორ უნდა მოიქცეს იმისთვის რომ მას იმიჯი ქონდეს ნორმალური ეს არ არის ძნელი გამოსაცნობი მაგრამ პრობლემა ისაა რომ ისინი არ იქცევიან ასე ისინი არ იქცევიან ასე არ იქცევიან ასე და ჯერჯერობით ვერ ხედავთ ნიშნებს რომელიც გვაფიქრებინებს რომ მოიქცევიან ასე და აი ამ ფონზე როდესაც ჩვენ ბოდიშების რეჟიმში ვდგებით ვიღაც რევიზორების მიმართ როდესაც ვუცეკავთ იქ და რაღაც ერთ ამბავში ვართ ხო და კიდე მე ყვავილებს ხვდებით ყავილებით ხვდებით ადამიანებს რომელმა ჩემი აზრით ხერნული ღირსება რაღაც ძალიან თავისებურად ასმით ყოველ შემთხვევაში ჩემს ეს არ გაუგებარი და მე ვსვავ კითხვას რატომ გვეუბნება ხელისუფლება რომ აქვს იმედი რომ რუსეთთან რაიმე დარეგულირდება თუ ხედავთ რომ იმ დღეებში როდესაც ჩვენ ცეკავთ და ღერით იმ დღეებში როდესაც ჩვენ ბოდიშებს უფრო ბუკვალურად იმ დღეებში ხდება ეს ამბები ну то амор молена шорис кавширис данахва ძალიან რთულია ადამიანის რომელსაც ელემენტარული ღირსება აქვს ან სახელმწიფოს და ერის რამე ღირსებაზე ფიქრობს მე ვფიქრობ არ უნდა იყოს ეს რთული აი დაფიქრით რა ყველანი დააყენეთ თქვენი თავი ცოტა ხნ რუსეთის ადგილას და იფიქრეთ რომ თქვენი ინტერესი არის საქართველოსთან ურთიერთობის მოგვარება არ შეიკავდით თავს ასეთ ქმედებებისგან ან თუ მაინც და მაინც უსაფრთხოების კეთდება ეს ხო შეიძლება რომ არა ადამიანოთ არ გააკეთდეს ეს რაღაც ველური ფორმებით არ გააკეთდეს და იქ ხალხი რო ცხოვრობს ამის გააზრება მოხდეს ადამიანები არიან ისინი და ცხოვრების ელემენტარული პირობები ჭირდებათ მე ადამიანი ვნახე მაგალითად არა ერთი მარა კონკრეტულ მაგალითს გიყვებით რომელიც სახლიდან რო გამოდის აი ეზოს თავის ეზოს გაივლის და კარიმჭესთან აქვს ბავთუხლართ ეზოში იმაში სოფელში რო გადავიდეს უნდა გადაიპარო სამხარზე და ღამ ელოდება მეუღლის გზარს რომ უთხრას მან რომ ეხლა აქ არავინ არ მოძრაობს რუსები არ არიან და შეგიძლია უკან შემოხვიდე სახლში რომ ცოლშვილთან დაიძინო ბებია რომელიც თელი მსოფლის შემოვლით ატაროს ბავშვებს სკოლაში იმიტომ რომ გზა გადაუჭრეს აი ხო მე გზა მიუყვება ხო ეს ხარტი მიუყვება გზის ეს ნაპირას მე ერთგან ესე ჭრის გზას და მიუყვება ასე ანუ სრულიად აი ძალიან ველურული დამოკიდებულება ამ ყველაფერს მიმართ. იქ ვიდრე ხალხი არ ცხოვრობს. იქ უბრალოდ რაღაც მიწაა, ისინი უყურებენ ამ სიმაღლეებს. გუშინ მაგალითად დვანში ვიყავი, მე დვანის ზემოთ არის კიდე ერთი სოფელი. ის როგორ არის, იცით? აი ეს არის, ნუ ნამდვილი ალყა. გარშემო არის ეს ისინი, რა ქვია, სიმაღლეები, ეს ქვაბში, ასე ვთქვათ, ქვაბულში არის ეს სოფელი ჩადგმული და პირდაპირ ხედავ ეს იარაღიანი ხალხი ზემოთ როგორ მოძრაობს და დღემდე როგორც მითხრეს აი ბოლო რაღაცა პერიოდი არ მაქვს მაგრამ ეს არის ძალიან დიდი ხნის ამბავი როცა იქ რაღაც როლებიც მოხდა მაგალითად ხო ვიღაც დათვრა ან უმიზეზოთ არანაირი შეიძლება რეალური მიზეზი როცა არ არსებობს და არ შეიძლება რომ ამაზე ჩვენ თვალი დახუჭოთ. არ შეიძლება რომ ეს დავმალოთ და ვთქვათ რომ იცით ყველაფერი კარგად მიდის. ჩვენ რუსეთთან მოახერხებთ მოლაპარაკებას და რის შესახებ მოლაპარაკებას. ესე იგი ეს პროგრამა ეს პრობლემა უნდა დაკონსერვდეს და კიდე უნდა დამძიმდეს ქართულდეს. და ჩვენ მოვილაპარაკოთ იმაზე რომ კონდეს ცეკავთა მას უფლება მოსკოვში. ეს არის თემა. ეს არის ერი და ეს არის სახელმწიფოს აღშენებლობა მე არ გონია. მე კიდევ ერთხელ გეუბნებით ვიცი რომ პოლიცია მუშაობს ადგილზე რომ მუშაობენ ამას გადმოცემა არ უნდა მე გუშინ ავედი იქ და ვნახე ძალიან მაგარი ბიჭები მართლა რომლებიც ღედაღამით თავის საქმეს ადგილზე აკეთებენ მაგრამ მე ვიცი რომ აქაც ამ სამხრივი კომისიის ფორმატში ხალხი მუშაობს აგიცებს საკითხებს აყენებენ რომ მე არ მაქვს ვიღაცის პროფესიონალიზმის მიმართ შეკითხვები ამ შემთხვევაში მაგრამ აქ არის პოლიტიკური პრობლემა. როდესაც ეს ხდება და ამის პარალელურად ჩვენ მეუბნები რომ რაღაც ალაგებ. აი ეს არის პრობლემა.
თქვენ როგორ მიგაჩნიათ ამის პრობლემის მოხსნის საკითხი, რა უნდა გაკეთდეს? ისევ დადგეს ამ რაღაც მოლაპარაკებების მაგიდასთან იქნეს განხილული თუ არსებობს კიდე? აუცილებლად, არა, ეს არის მოლაპარაკების თემა, იცით. უნდა გაიგოს ყველამ, რომ თუ არ გაქვს პრინციპული პოზიცია და თუ ეუბნები, რომ ну, карги, შენ შეიძლება ამაზე არ დამეთახმო, გააგრძელო შენი არადამიანური ქცევა, მაგრამ მე მაინც ვიცეკვებ, მე მაინც ვიმღერებ, მე მაინც შემოვიტან შენ პროდუქცია შენ ბაზარზე, მე მაინც თემ სოფლიოს ვეტყვი, რომ მე შენთან პრობლემა არ მაქვს. მაშინ რატო დაგითმობს? რატომ დაგითმობს? ჩვენ უნდა ესე იგი ვიყოთ იმის იმედად, რომ შეიძლება ოდესღაც რუსი გაიღვიძოს პუტინმა კარხასიაზე, თქვას რომ დედა როგორ ვაწავებ ეხლა ქართველებს და დაუცაცხანოს თავისებ, რომ ეხლავე გაასწორებ იქ ყველაფერი და რაღაც, ხო? ი გაცილებით ძიმე პრობლემები არსებობს, რომელსაც ეხლა მე არ ვითხოვ, რომ დღესვე მოგვარდეს, იმიტომ რომ ხა ესე იგი შეუძლებელ რაღაცებს არ ვითხოვ, ხო? აი არის სოფლები 100 ჰექტარი აქვს მოჭრილი მაგალითად. დღეს ისინი იმას არ დათვობენ, იმიტომ რომ სტრატეგიული სიმაღლეებია და მას სხვა ტიპის მოლაპარაკებები ჭირდება, მაგრამ როდესაც ეს ხდება საყოფაცხოვრებო დონეზე, კონკრეტული ადამიანის ელემენტარული საცხოვრებელი პირობები როცა დგას დევს ასწორზე, ხო? იქ თუ მეორე მხარეს არ გიზის არა ადამიანი და მართლა თუ დემონსტრაციულად არ უნდა მას გაჩვენოს, რომ ძალა მისია და რასაც უნდა იმას გააკეთებს, თუ ელემენტარულ კომუნიკაციაზე მოდის, ამაზე უარ როგორ უნდა თქვას? ეს როგორ იყო? აი მოსახლეობამ გაიღვიძა და უკვე თავის იმაში უკვე ხლართი დაინახა. დაინახეს მაგალითად, აი გუშინ ტელევიზიონ ყველაფერი არ აქვს ჩვენ გაცილებით მეტი ჩანაწერი გვაქვს, ამასაც რაღაც კონვერტირება ჭირდება და აუცილებლად აუცილებლად. ეს საერთაშორისო ორგანიზაციებს გაუგზავნოთ ეს? კი, რას ვულ? მე? როცა ხა მედიაში ეს ღია დაიდება, ამის ნახო ყოლა შეუძლია. მე არ ვიცი კონკრეტულად რა ტიპის რეაგირებას ითხოვდნენ ამ შემთხვევაში, თუ დამეზუსტებს რამე ვარაუდს გეტყვით, მაგრამ კი ბატონო, გასაგებია, მე არ მინდა რომ ვიყო უსამართლო. მე არ ვიძახი იმას, რომ ეს არის ასე თითის გადაკაცუნებით მოსაგვარებელი პრობლემა. მე ვიძახი, რომ ეს არის რთული პრობლემა, რთული რეალობა, ამას ჭირდება მოლაპარაკებები, ჩვენ გვაქვს წარმატების მაგალითი წინა ხელისუფლების როლს ზარდიან კარში და იცით თქვენ ალბათ ეს ისტორია, იმიტომ რეგიონულ ხართ, მაგრამ ამას ჭირდება ასევე გაგრძელება. მე მაგალითად არ მგონია ვინმე მამიხსნას, რატომ გაუშვა სახლში აი ეს ადამიანი, რომელმა წარმატებას მიაღწია მოლაპარაკებების დროს, მაშინ. რატომ? ადამიანი, რომელსაც 7 წელი მუშაობს ამ თემაზე. სხვადასხვა კონფლიქტი მანამდეც ჰქონდა და იცით თქვენ, ხო? და არის გარკვეული ყველა დეტალში. როცა მას ყველა იცნობს და ნდობით უყურებს ყველა მხარე. შეიძლება ის გაუშვა სახლში და მოიყონო ვიღაც, ვინც დღეს უნდა დაიწყოს შესწავლა, ბატონო. არ ვიცი, მე ერთხელ კი ვნახე ეს კაცი შემთხვევით, შეხვდი რაღაცას, დაველაპარაკე და ძალიან თავშეკავებული ადამიანი, არ ამბობს არაფერს, სიძახის რომ ნუ არაუშავს ვიქნები სახლში. ეს არის სუმის პასუხი. მაგრამ ფაქტია, რომ გაუშვა სახლში. არც იმას ტილობს, რომ დაუშვოთ რაღაც პოლიტიკური აქტივობა დაიწყოს ან რაღაცა, არა, ძალიან შვიდად არის სახლში. არის რაღაც არგუმენტები, რომელიც მე სხვებისგან ვიცი, მაგრამ ახლა ჩემგან არეგების ამის დასახელება. მაგრამ მე დავანებოთ თავი ამ კონკრეტულ შემთხვევას, ახლა მე უკანონო განთავისუფლებებზე და მსგავს შემთხვევებს საკმარისად ვლაპარაკობ იმისათვის, რომ სურათი იყოს რეგიონის შესახებ. მაგრამ მე სხვანაირად ვაყერებ ამ საკითხს, რატო შეიძლება რომ 100 ადამიანი გაუშვათ სახლში? არ გამოიყენო ძალიან ძალიან მაღალი კლასის პროფესიონალი და შედეგად მიიღო ის რაც იღებ. თან ეს დამიმალო ან არ მითხრა, მოდი როგორც მცირე ესე ვთქვა. და ამის მაგივრად მითხრა, რომ ყველაფერი კარგად მიდის, ჩვენ ესე იგი გამალებული ტემპებით უახლოვდებით რუსეთს და ესე იგი ყველაფერი არის ისე როგორც უნდა იყოს, ან დიდი იმედები გვაქვს. მე არჩევნების წინაც ხე ბატონი ბიძინა ინვალიშვილი ამბობდა, რომ მას ჰქონდა ნიშნები, რომ რუსეთთან ურთიერთობა დარეგულირდებოდა. ძალიან მაინტერესებს რა ნიშნებზე იყო ლაპარაკი, რა ნიშნები იყო, ასეთ არ უნდა ვიცოდეთ ჩვენ. ჩვენ ხომ უნდა შეგვეძლოს გამსაჯოთ, რამდენად რაციონალურია, რომ ამ ნიშნებს დააყრდნო შემდეგ რაღაც იბედები. და ფაქტია, რომ ამ
ადამიანის და მისი გუნდის პოლიტიკური აქტივობის შედეგად ლამის თელიერი აღიჭურვა იმედებით, რომ მართლაც რაღაცა გარღვევა შეიძლებოდა რუსეთთან მომხდარიყო. ძალიან გვაინტერესებს რა ნიშნები იყო ეს. ეს არის სამწუხარო რეალობა, უბრალოდ რაც მე ჩემი თვალით ნახე, გუშინ წინა გუშინ და გაგაგებინეთ უბრალოდ რაც ხდება და რამდენიმე კითხვა დავსვი. ეს არის სულ მე გითხარებ დაფარვას, მე არ ვარტყმევ ამას, მე მედიის მიმართ მექნება ასევე პრეტენზია, რომ ორი კვირა იქ რა პროცესი მიმდინარეობს ისის უამრავმა ადამიანმა. ხო, ხა თუ ჩემ ყურამდე შეიძლება ეს მოვიდეს, ხო შეიძლება ჟურნალისტმაც გაიგოს. მე გუშინ წინ რო ავედი და გუშინაც რო ავედი, არანარი ხელი შეშლა მე იქ არ ქონია ნამდვილად, მივედი და ყველაფერი ნახე ისე, რომ პოლიცია საჭირო იყო უკანაც გამყვადა, ასე შემდეგ. ანუ მე არ ვიძახი, რომ ვიღაცამ რაღაცას ხელი შეუშალა. მე ვიძახი, რატომ ხდება ისე, რომ ერთის ხური გვაქვს რეალობა და ამას უყურებს ხელისუფლება და გვეუბნება, რომ ყველაფერი მიდის კარგად. სად არის აქ ლოგიკა, მაინტერესებს? ეს არ არის მნიშვნელოვანი. არ არის მნიშვნელოვანი. ვერ უნდა ვხედავდეთ თამაში თვითონ რუსეთის პოზიციას. რა ცდილობს თვითონ რუსეთი? რას გვაჩვენებს? ეს არ არის რაღაცა გუშინდელი სახელმწიფო, რომ გამოცდილება არ ქონდა, დიპლომატი არ იცოდნენ, ქცევა არ იცოდნენ, როგორ არის საჭირო თუმად უნდათ. სხვა რამე მკითხეთ რამე, ხაბურძანი. რა ევრაზია? ევრაზიის კავშირმა? ევრაზიულ კავშირში ალბათ. Ну, ეს არ ვიცი, მე მგონი ეს არის ბატონი ცუდი სიზმარი. არ გონი ამაზე ხლა, უნდა ვიმსჯელო მაინც ამ სერიოზულად. ეს არ არის რა, ხა ადამიანი, ეს არ არის განცხადება, რომელიც რამენაირად მაინც შეიძლება მიემართებოდეს ეროვნულ ინტერესებს. მე არ მინდა ამაზე ვიმსჯელო საერთოდ. ეს არის აბსურდი. მან ისიც თქვა, როგორც მე გადმომცეს, რომ უნდა დაвихმაროთ თურმე რუსეთს, რომ კავკასიაზე აღადგინოს სრული კონტროლი, ხო? მე არ მომისმენია, მაგრამ მომშვენიერია კიდე. ფაქტები, რომელიც ესე თქვა, თქვენ მოიყვანით მაგალითად ის, რაც ხდება რეგიონში და აწუხებს მოსახლეობას, ცოტა ეჩქვეს აყენებს იმ მოსაზრებას, რომ რუსეთთან შეიძლება კარგი ურთიერთობები აღდგეს და ამის მომხრე არის თავად რუსეთიც. ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს შეიძლება რაც მითად იქცეს, ესე თქვა, თუნდაც ახლო პოლიტიკაში? მე ვფიქრობ, რომ ეს მითი ჩვენ უკვე სახეზე გვაქვს. მე სწორედ იმას ვკითხულობ, რამდენად მართლაც მითია ეს. თუ რამე უდგას კიდე უკან, იმიტომ ვკითხულობ, რა ნიშნები ქონდა ბატონ პრემიერს, როცა ამბობდა, რომ მას აქვს ნიშნები რუსეთთან დარეგულირდება სიტუაცია. რა ნიშნები იყოს? ეს კითხვა არავის დაუსვავს. ხო, ხონდა გვაინტერესებდეს, ხო არ შეიძლება, რომ კი ბატონო, შეიძლება მე კითხვა არ მომისმენია უბრალოდ, მაგრამ მე არ მომისმენია. ეს ნიშნები ძალიან საინტერესოა. ეს ხო არ არის ისე, რომ ცაში დავინახე რაღაც ესეთი, ეს რა ქვია, ნიშანი და ამას ვერ წუმნო, ხო, ამას ხო რაღაც ლოგიკა უნდა ქონდეს, არა? ამიტომ გვაინტერესებს რა ნიშნებზე არ ლაპარაკი. და სად გადის ეს რუსეთთან ურთიერთობის დარეგულირების ზღვარი? სად გადის? მე უკვე დავინახე, რომ ღირსებაზეც არ გადის. რომელ გაგებაზე? რომ გაგებით მოვეკიდოთ? ხო, არ ვიცი, მაგას ვერ გეტყვით ნამდვილად. ეგეც არ ვიცი, რას უნდა მოვეკიდოთ გაგებით, რას გვიპირებს, საით მიდის და საით მიყავს ხელისუფლებას სიტუაცია, ეგეც არ ვიცით. ეს არ არის გაცხადებული. ხოლოდ ღვინის შეტანაზე გავჩერდებით? კი ბატონო, უნდა ვიცოდეთ და მაშინ ამაზე ვიმსჯელოთ. თუ კიდე რამ არის, რამე სხვა არის, იმიტომ რომ მათი პოლიტიკური გუნდის წევრები ამბობენ, რომ ჩვენ გავხდებით დსთ-ს თუ არა ევრაზიული კავშირის წევრები მაინც, ხო? შემდეგ კომენტარები და არც უარყოფა იქიდან არ მოყვება ხოლმე და ჩვენ რა უნდა გავიკოთ ამ სიტუაციაში? რასაც ხედავთ, არის აი ეს. რო ერთის ხრივ ცეკვავთ და მეორეს ხრივ ჩვენსავე მოსახლეობას, რითი არის ყუასელი და მისი ასაბლი ჩემთვის მაგალითად ამ თქვენთვის უკეთესი ვიდრე ის ადამიანი, ვინც ხორობს იქ? როგორ შეიძლება ჩვენ დავუშვათ, რომ ამის ხარჯზე და ამის უბედურების ხარჯზე ვიღაცა უნდა გამდიდრდეს და გაიხაროს და იქ ხალხის ტაში შეხუდეს და ამით იყოს ბედნიერი და თავი მოიტყუოს? მე სხვათა შორის მინდა ეხლა ვთქვა, რომ არნარი ეს ძიმე ბრალდება ამ შემთხვევაში ამ ასაბლის მიმართ არ მაქვს, იმიტომ რომ ჩვენი ყოველას პასუხისგებლობა არის, რომ უნდა იყოს ეს კონსენსუსი საზოგადოებაში, რომ არ შეიძლება ასეთი რაღაცა. როცა არის ამხელა პოლარიზაცია და
პირდაპირ პოლიტიკურ დაპირისპირება დაგეკნება ის, როცა ადამიანი ამბობს, რომ ეს არის უღირსებობა. Ხო, მე რენ უძნელია, როცა რომ მაგალითად ჯემალ ყუასელს, რომელიც არაფერი არ ასმის ხა პოლიტიკაში ცხადია, მას მოკითხო რამე. Მაგრამ უნდა ეს იყოს აქტიური თემა, უნდა საზოგადოებაში არსებობდეს ამას თანხმობა და ქართველია ეს ხალხი კაცო და იმათ არზულთ ქვეყანა. Უბრალოდ ისინი ვერ ხვდებიან, როგორ უნდა მოიქცნენ, იმიტომ რომ როცა ისინი გაიზარდნენ, ეს თემები არ არსებობდა ქვეყანაში. ეს ტრადიცია არ იყო. Და არავინ არ ითხოვდა, რომ აი მე ღირსება უნდა შეინარჩუნო. Მაგრამ ვისაც ესმის, ხო არ შეიძლება ესეც პოლიტიკურ თემად გავხადოთ. Შეიძლება დღეს რომ კრემლში წახვიდე და ისეკო და იურა რა კაცო. Სხვა თემა არ გვაქვს? Თუ ეს ის არ აქვს ერთი ბოთლი კონიაკის ტოლფასია და გონია რომ ესე ჩაუტანთ იქ ერთ ყუთს ეკვას და ამის საფასურად რა? ესე ხო არ არის რა? სირცხვილია. ჩვენ თუ გვინდა რომ თუნდაც რუსეთთან მოვაგვაროთ ურთიერთობები, ჩვენ თუ მინდა რომ თუნდაც რუსეთმა ოდესმე შემოგხვედოს როგორც დამოუკიდებელ ქვეყანას, ასე არ უნდა ვიქცეოდეთ. მე რო ვიყო რუსეთის ადგილას, ვიფიქრებდი რომ აქ არის სულისიცარიელი, ეს ქვეყანა არ არის და რა წაიღეს ტვინი მართლა რა ვიტყოდი რა. ეს რა ქვეყანა? ღირსება ამათ არ აქვთ, ვერაფერზე ვერ შეთანხმებულან, იმასაც კი ვერ ხვდებიან რომ როცა ასეთი სიტუაცია ელემენტარულად სახე როგორ უნდა შეინარჩუნონ. და მერე მოდი და მე პუტინს ვთხოვე რომ მოგექცე ღირსებით რანაირად. Არ შეიძლება ეს, არავის შემთხვევაში არ შეიძლება, ეს არის დასაგმობი საზოგადოების მხრიდან. ოღონდ კიდევ ერთხელ არ უნდა დავგმოთ ჩვენ ამ შემთხვევაში უნდა ჯერ კიდევ გვაქვს სივრცე რომ არ გამოვეკიდოთ ცალკეულ ადამიანებს და ახლა ისინი არ დემონიზაცია არ გავაკეთოთ, დაუშვათ რომელიღაცა ხატრული ასამბლეა, რომელიც ძალიან კარგი ასამბლეა თავისთავად. დავარქვათ ამას უნდა შეცდომა. არ უნდა დაუშვათ ასეთი რაღაცა. Და ამისთვის არის საჭირო საზოგადოებრივი კონსენსუსი. Და დღევანდელი შეხვედრაც კონსენსუსზეა, ოღონდ ბევრი თემა იქნება იქ და მიხარია რომ თქვენს მოდიხართ. სხვათა შორის დასწრება თავისუფალია, ვისაც უნდა მოვიდეს. ხო, მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ახალი პოლიტიკა ისე თავდახრით მეთოდს იყენებს რუსეთთან ამ შემთხვევაში. არა, მე ამას ჩემი ფიქრი არ უნდა, ფაქტია რომ ბოდიშებით ვართ. რევიზორებს უხდით ბოდიში, ხა არ შეიძლება ასე. არავინ შენ შეიძლება არ ეთანხმებოდე იმას, რა თქვა პრეზიდენტმა. შეიძლება არ ეთანხმებოდე, ყოველას უფლება. მაგრამ პრეზიდენტმა თქვა და შენ ამას უპასუხო ბოდიშით ვიღაცა რევიზორისადმი. არც ეს არ ღირსება. Арауто შემთხვევაში არ შეიძლება ასეთ მოქცევა. მაგრამ არ შემიძლია მკითხოთ აგრალურ უნივერსიტეტთან დაკავშირებით, თუ შეიძლება თქვენი კომენტარი ამაზე რა? მე რა ვთქვა ახლა? წლებია მესმის, რომ ბატონი კახა განათლების სფეროში დებს დიდ ინვესტიციებს. ფაქტია, რომ შექმნა ერთი ძალიან კარგი უნივერსიტეტი, ხელი მოკიდა ჩვენი ქვეყნისის უაღრესად მნიშვნელოვან სფეროში უმაღლესი სასწავლებლის შექმნას. ეს მე ხوار რომ ამას ყველამ ვიცდეს, რომ ეს ასე არის. სტუდენტები ბედნიერები არიან განსხვავებით სხვა უნივერსიტეტებიდან. პროფესორ მასწავლებლები, რომლებიც იქ მუშაობენ, ასევე ბედნიერები არიან. და ერთი-ორი ადამიანი, რომელიც იქით გამოუშვეს და რომელიც ახლა მე კონკრეტულად არ მაქვს რაიმე წარმოდგენა რა კვალიფიკაციის არიან ისინი. მაგრამ ვიღაცამ თავის ძროზე იმჟელა, მათ ვერ გაიერეს როგორც მე ვიცი რაღაც კონკურსი თუ გასაუბრება. და ხელმძღვანელობა უნივერსიტეტს გააცნო, რომ ისინი დარჩენილიყვნენ, ასე ვთქვათ, ნუ მოეძებნათ სხვა სამსახური, ხო? ეს თუ პოლიტიკური დევნა არ არის. ახლა თქვენ იცით, მე ორ უმაღლეს სასწავლებელში, ერთის სულად შევქმენი და მეორეში მუშაობდი, ხო? ავტორიზაცია კარგად ვიცი რა არის, აკრედიტაცია ძალიან კარგად ვიცი რა არის. როცა არის ხარვეზი, იქ არის აზრლებენ ხოლმე გამოსწორების დროს. რას ნიშნავს? ასე იგი წართვა სასწავლებელს უფლება რომ იფუნქციონიროს. ხო შეიძლება შეჩერება თუნდაც თუ მართლა იყო იქ რამე ძიმე ხარვეზე. მე სხვადასხვა ხა წამოსვლის წინ უსმენდი ლილი ბეგიაშვილის საუბარს, იურისტია, რომელიც მუშაობს აგრარულ უნივერსიტეტში. და იქ გავიგე რომ თურმე აქ არ არის ლაპარაკი შეჩერებაზე და უშოთ აქ არის შეწყვეტაზე. წართვის აკრედიტაცია, ის ავტორიზაცია. ეს არ არის პოლიტიკური დევნა. ვის შეუძლია თქვას რომ ეს არ არის პოლიტიკური დევნა და ძალიან მინდა გავიგო ეს არგუმენტები.
და მე ვეკითხები იგივე ამ ქართულ ოცნებას, ეს შექმნეს რაღაც ხატი ნაციონალური უზნაობის შესახებ, ხო? მე და არც მე და არ გონია ხო ვინმე თქვას, რომ ნაციონალური მოძრაობა იყო იდეალური მთავრობა და იქ შეცდომა, რა თქმა უნდა, არ იყო იდეალური, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი შეცდომა ხდებოდა. რა თქმა უნდა. მაგრამ ქართულმა ოცნებამ ხომ შექმნა ხატი რაღაც, რის წინააღმდეგაც მე ამხედრა საზოგადოება, ხო? და თვითონ რითი განსხვავდებიან ამ ხატისაგან, რომელიც თვითონ შექმნეს? რას აკეთებენ? შეიძლება რომ უნივერსიტეტს წართვა მუშაობის უფლება, როცა ზუსტად იცი რომ ამ ადამიანის ხელში და ამ ხელმძღვანელობის ხელში ის განვითარდება და იქცევა სერიოზულ, ერთ-ერთ სერიოზულ სასწავლო დაწესებულებად. და მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ არ მოგწონს კახა ვენთუკიძე, მე არ ვიცი მოხოთაშორის მითხრა, მინდა გითხრა ბატონ კახას, ესე პირადად არ შევხვედრი ვარ, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ამას? მხოლოდ და მხოლოდ ამიტომ ანგრე უნივერსიტეტს. და რა ქვია ამას? დემოკრატია, თავისუფლება, სამართლის აღდგენა ქვია და ღირსების დაბრუნება ამას? მე არ ვიცი რა. ვინ უკაცრავად? დიახ. რა ვიცი რა პასუხი უნდა გავცე ახლა ამას. მე ელისო მიყვარს ძალიან, ძალიან კაი გოგოა, მაგრამ ამ კითხვაში შინაარს ვერ ვიგებ. რაში მდგომარეობს თანამშრომლობა ახლა? მითხარით, რანაირად ჩვენ თანამშრომლობთ? ჩვენ ნამდვილად ვცდილობთ, რომ თანამშრომლობთ. მე პირადად უამრავი პროექტი მაქვს წამოწყებული, ისეთი, სადაც საჭიროა სხვების ჩართვა. ხო, არის რაღაც შემთხვევები, როცა ერთვებიან, არის შემთხვევები, როცა არ ერთვებიან. ახლა არის ისეთი მძიმე თემები, რომელიც აი უნდა მომკლა, რომ განვასაჯაროო, იმდენად სამარცხინო არის რაღაცების განსაჯაროება. იმიტომ კი არა, რომ მე არ მაწყობს ამის თქმა, არ ძალიან, არ ასე რაღაც პოლიტიკური ლოგიკა შეიძლება ძალიან მაწყობდეს, მაგრამ ზოგადად რომ ასეთი რაღაც ხდება, არის ეგეთი რაღაცები, რომ ვერ ვამბობ. იმდენად გაუგება რაღაცები ხდება, აი დაუშვათ, როცა არის საჭირო ელემენტარული თანამშრომლობა, მაშინ როდესაც არის ოკუპაციის დღე და რაღაც ერთი რაღაც გამიჯი გასადგმელი. მე არ ვასახელებ თემას, არ ვასახელებ კონკრეტულ შემთხვევას, მაგრამ სრულად გაუგებარი დამოკიდებულებები რიგ შემთხვევაში. ხო? ანუ მე არ ვიძახი, რომ თანამშრომლობა შეუძლებელია, ჩვენ თანამშრომლობთ ზოგიერთ შემთხვევაში. მაგრამ არის ძალიან ბევრი ისეთი შემთხვევა, როდესაც ეს სრულად გაუგებარი მიზეზების გამო ხდება ხოლმე შეუძლებელი. ყოფილა შემთხვევა, აგი იცი თქვენ შემთხვევებიდან, თქვენ ყველაზე კარგად იცით, მე რაზე ვლაპარაკობ, ეს თემა ალბათ არ იცით, იმიტომ რომ არც არ მითქოს, მაგრამ დანარჩენები ხო იცით? გამოვდივარ და უშოთ გარეთ, ხო? თხოვნით მივმართავ რაღაც კონკრეტული საქმე, შეისწავლონ კარგად, მანამ სანამ მიიღებენ უსამართლო გადაწყვეტილებას. ელემენტარული ძილობის ამბავია, რომ ელემენტარულად დამირეკო და მითხე, რომ იცი რა, იმიტომ რომ მე არ გაურდივარ ამ ადამიანურ ურთიერთობებს. და ვერავინ ვერ მეტყვის მე, რომ მე ვცდილობ რამე ჩავშალო, ან რამე კარგი საქმეს ხელი შეუშალო. პირიქით, პირიქით, ძალიან ბევრი ჩემი ინიცირებული კარგი საქმე იშლება მათი მხრიდან. ეს არ არის თანამშრომლობა. თუმცა მე არ ვიცი ახლა, ალბათ თქვენ შეგიძლიათ კითხოს სხვა გუბერნატორებს, ისინი მოგიყვებიან იქ როგორ არის საქმე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენთან ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მოდელი შეიძლება იყოს ამ პრობლემების მიუხედავად თანამშრომლობისა გარკვეულ სფეროებში, გარკვეულ თემებთან დაკავშირებით. ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული, ალბათ, ასე ვარაუდობ მე, თუმცა არ დავიჩენებ ნამდვილად. ვინა? არ ვიცი. კი, ვიცი ეს მეუბნებით. სრულიად წარმოუდგენელი იყო ჩემთვის, რაც მან თქვა. მე მეორე დღეს უყურე ამ იმას ჩანაწერს, ვერ გავიგე რატო თქვა. და მე თქვენსავ ეთერში იყო ბატონი ზვიადი ხმალაძე და მან უპასუხა, რა თქვა ზვიადი, მას მართალია. რომელ დაპირისპირებაზე ელაპარაკი? მე თუ დაუპირისპირდა ვინმე კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, ხო? ეს არის, მან არიცო და საერთოდ რა უნდა ეთქო და იფიქრა, რომ ალბათ ჯობია თქვა, რომ არსებობს დაპირისპირება. ამასაც გამოცდილება ჭირდება, რომ მიხვდე, რომ ჯობია არ თქვა ეს, თუ არიც. პირიქით, დიდი მადლობა თქვენთვის.